გამარჯობა, მოგესალმებით. Greetings. ტრადიციული რეწვის და დიზაინის თბილისის საერთაშორისო სამიტი ეთნოფესტი 2020 ახლა უკვე მესამედ, თუმცა online ტარდება. Welcome to the third Tbilisi International Summit of Traditional Crafts and Design, this time in online format. ეთნოფესტი კულტურული ინდუსტრიების მნიშვნელოვანი სფეროს, ტრადიციული რეწვის და დეკორატიულ-გამოყენებითი ხელოვნების განვითარების მნიშვნელოვან პლატფორმას წარმოადგენს. ETHNOFEST is a platform for traditional crafts and decorative arts development, which presents important area for cultural industries. ეთნოფესტი არის ამ სფეროში ერთ-ერთი ყველაზე ფართო მასშტაბიანი ღონისძიება სამხრეთ კავკასიაში, რომელიც დაარსდა 2016 წელს ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის მიერ ევროკავშირის პროექტის ფარგლებში. თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის, თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს და საქართველოს მეცნიერების, განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს და სხვათა უშუალო ჩართულობით. ETHNOFEST is one of the largest events of the crafts industry in South Caucasus, which was launched in 2016 by Georgian Arts and Cultural Center within the EU program. The project is supported by Tbilisi City Hall, Tbilisi City Assembly and Ministry of Education, Science, Culture and Sports of Georgia. ეთნოფესტის მიზანია საქართველოში რეწვის და ხელნაკეთი ნივთების სფეროს განვითარება. ტურისტული ინდუსტრიის მშენებლობის პროცესში სასაჩუქრე, სასუვენირო ხელნაკეთი ნივთების პოპულარიზაცია. საერთაშორისო ბაზარზე ქართული ტრადიციული რეწვის ნაწარმის ცნობადობის გაზრდა, საქართველოს რეგიონში მცხოვრები ხელნაკეთი ნივთების მწარმოებისთვის მოტივაციის ამაღლება, მათთვის ახალი კონტაქტებისა და ახალი საბაზრო პლატფორმის შექმნის ხელშეწყობა. The aims of ETHNOFEST are following: Georgian crafts and handmade field growth, popularization of gift souvenir handmade materials within the tourist industry development process, popularization of Georgian traditional crafts work for international market, and motivating craftsmen from various regions of Georgia by creating new contacts and market platform for them. 2016 და 2018 წლებში ექსპო ჯორჯიაში გამართული სამიტი აერთიანებდა ექსპოს ტრეინინგებს, საჯარო გამოსვლებს, კონსულტაციებს, კონკურსს საუკეთესო სტენდი და B2B შეხვედრებს. Summit that was held in Expo Georgia in 2016 and 2018 brought together expo, trainings, public lecture, consultations, contests, the best desk and B2B meetings. წელს პანდემიის პირობების გათვალისწინებით და თავად პროექტის აქტუალობიდან გამომდინარე, ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის საორგანიზაციო ჯგუფმა მოახდინა პროექტის ადაპტაცია და 2020 წელს ფიზიკურ სივრცეში ეთნოფესტის ჩატარება ჩაანაცვლა ეთნოფესტი 2020 ელექტრონულ სივრცეში. Taking into account the pandemic and due to the importance of the project this year, GACC team has decided to adjust the event to online mode and the project has been adapted to the online format. Polodroindelმა პანდემიამ, რომელმაც მნიშვნელოვანი ეკონომიკური ზარალი მოუტანა ტრადიციული რეწვის და დიზაინის სფეროს წარმომადგენლებს, გამოავლინა და დაადასტურა ამის აუცილებლობა. Recent pandemic caused significant economic damage to traditional crafts makers and designers. That proves the importance of our project. Ლევანდელი სამიტი პასუხობს მიმდინარე COVID-19 შექმნილ სიტუაციას და გამოწვევებს და კვლავ შესაძლებლობას აძლევს ინდივიდუალურ და მცირე ბიზნესებს მიიღონ ეკონომიკური დახმარება. თავიანთი საქმიანობის კვლავ ასამუშავებლად, გაუწიონ პოპულარიზაცია საკუთარ პროდუქციას და უშუალო კავშირი დაამყარონ პოტენციურ მყიდველებთან. The summit this year serves as an economic help to individual entrepreneurs and small businesses to relaunch production, popularize their product and connect with potential customers. ახლა კი სიტყვა მინდა გადავწე ეთნოფესტის ინიციატორს და დამფუძნებელს, ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის და პროექტ ეთნოფესტის დირექტორს. I would like to give a word to initiator and ETHNOFEST project leader and Georgian Arts and Culture director Maka Tvalishvili. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ეთნოფესტის ერთგულო მონაწილეობო, ტრადიციული რეწვის და დიზაინის წარმომადგენლებო, ყველა მხარდამჭერს მინდა განსაკუთრებით მივესალმო და წარმოგიდგინოთ ამჯერად უკვე ელექტრონულ სივრცეში ჩვენი ეთნოფესტი. მე მინდა აღვნიშნო, რომ ყველასთვის ჩვენთვის ესოდენ მძიმე პერიოდში განსაკუთრებით მძიმე იყო ჩვენი ტრადიციული რეწვის ოსტატების მდგომარეობა, იმიტომ რომ ფაქტიურად მათ მოაკლდათ შემოსავლის წყაროები და სწორედ ჩვენი ადაპტაცია ელექტრონულ სივრცეში გამოიწვია სწორედ აი ამ მიზეზმა. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო დადებითი მხარე, რომ ეს პლატფორმა იარსებებს სულ მუდმივად
როდესაც უკვე პანდემია გაივლის და ჩვენ შეგვეძლება ჩავატაროთ ეთნოფესტი კვლავ რეალურ სივრცეში. ეხლა სანამ უშუალოდ გადავალთ ჩვენ ძირითად მიზეზებზე, მე შეხვედრის მიზეზზე, მე მინდა აღვნიშნო პატარა აღვნიშნო თუ როგორ მოხდა ამ ეთნოფესტის ზოგადად დაარსება. ჯერ კიდევ 2016 წელს იმ დონორების და იმ მხარდამჭერების საშუალებით, რომლებიც დღესაც კი ჩვენ მხარში გვიდგანან და რომელსაც მე განსაკუთრებულ მადლობას ვუხდი, იყვნენ ისეთი ძლიერი მხარდამჭერები, როგორიც არის ევროკავშირი, როგორიც არის ამერიკის საელჩო. ასევე ჩვენ მხარში გვედგნენ აწარმოე საქართველო და ტურიზმის ადმინისტრაცია. ჩვენ მხარში გვედგნენ საელჩოები, ნიდერლანდების საელჩო. ასევე მხარში გვედგნენ სამხატვრო აკადემია და ბევრი კიდე სხვა. მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნო, რომ დათუნამ ისე დაწვრილებით და ისე კარგად აღწერა ყველაფერი თუ რას მოიცავს და რა დატვირთვა აქვს ეთნოფესტს, რომ ფაქტიურად ჩვენ ის გადაგვჩენია, რომ გადავიდეთ უშუალოდ დღევანდელ ღონისძიებაზე და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ დონორს და ყველა იმ მხარდამჭერს და პირველ რიგში იმ მონაწილეს, რომლებიც აცოცხლებენ, მე მგონი, ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას. As Maka mentioned, we're thanking very much all the donors, all the participants of the past or this year's edition, and we are so happy that we still managed to, despite all the hardships, to bring together this year's edition of ETHNOFEST, and we're so happy to meet all the donors and all the participants in the following minutes. Mashase, ახლა მინდა წარმოგიდგინოთ განათლების მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე, Deputy Minister of Ministry of Education, Science, Culture and Sports of Georgia, Mr. Levan Kharatisvili. მოგესალმებით, პატულონი ლევან, გისმენთ. მოგესალმებით ყველას დიდი პატივისცემით, ნება მიბოძეთ მოგესალმოთ განათლების მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს სახელით. მივესალმები ღონისძიების წამყვანს, დათუნას, ყველა მონაწილეს, ყველა იმ ოსტატს, იმ დიზაინერს, რომელიც ჩართული არის ამ პროექტში. ჩვენი სამინისტროსთვის თუ შეიძლება ითქვას გამორჩეულ პროექტთაგანი და ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პროექტი არის სწორედ ტრადიციული რეწვის და დიზაინის თბილისის სამიტი და საერთაშორისო სამიტი და ეთნოფესტი, რომელიც უკვე მე-13 ტარდება. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არაერთხელ აღინიშნა უკვე სწორედ აი ამ პანდემიით გამოწვეული მდგომარეობის მიუხედავად, რომ ჩვენ ვინარჩუნებთ ამ ტრადიციას, რომ კულტურული აქტივობები ძალიან სწრაფად ადაპტირდა იმ საჭიროებებზე და იმ გამოწვევებთან, რომელიც დღეს მსოფლიოს უდგას და თავისთავად თვითონ იდეა ამ პროექტის არის ყოველთვის თანამედროვე, ყოველთვის დროული არის. ეს არის პროექტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ტრადიციულად მუდმივად ხორციელდებოდეს, იმიტომ რომ სწორედ აქ არის წარმოდგენილი ის ქართული ნიჭი, რომელიცაც საქართველო დღეს მთელ სამყაროში არის ცნობილი. დიახ, ის მატერიალური თუ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა, ის ტრადიციები, რომელსაც სწორედ ჩვენი ძვირფასი ოსტატები თაობიდან თაობამდე ინახავენ და ამ გამოცდილებას ახალთაობას უზიარებენ, სწორედ წარმოჩენილი არის ამ ტიპის ღონისძიებაზე. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თავის მხრივ ეს პლატფორმა უკვე ონლაინ რეჟიმში არის, რაც იმას ნიშნავს, რომ დღევანდელი ჩვენი ღონისძიება პრაქტიკულად არ არის მხოლოდ ერთჯერადი ღონისძიება, რომელიც იმართება და დასრულდება დღეს, არამედ ეს არის პრაქტიკულად საფუძვლის ჩაყრა იმისთვის, რომ ონლაინ სივრცეში დღეს ჩვენს ხელოვანებს, ჩვენს ოსტატებს მიეცემათ საშუალება, რომ მუდმივად წარმოაჩინონ ის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო და ღირებული პროდუქცია, რომელსაც ისინი ასე სტატუტად ყოველდღიურად ქმნიან და ეს არის უნიკალური საშუალება მათთვის, რომ ერთი მხრივ თავისთავად გაიზარდოს მათი ცნობადობა არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ მთელი მსოფლიო მასშტაბით. ეს არის უნიკალური საშუალება იმისთვის, რომ
საქართველოს კულტურა და ხელოვნება იყოს კიდევ უფრო მეტად წარმოჩენილი და მიმზიდველი. ეს არის საშუალება ნებისმიერი მსურველისთვის, რომ ეს პროდუქცია არ მარტო დაატკბეს ამ პროდუქციით, არამედ შეიძინოს ის და დღეს მოგეხსენებათ, როდესაც პრაქტიკულად სავაჭრო სივრცეც გადასული არის ონლაინ სივრცეში. ეს არის ძალიან უნიკალური საშუალება, როდესაც პრაქტიკულად სახლიდან გაუსროლად ადამიანს შეუძლია, რომ ძალიან ძვირფასი ნივთები შეიძინოს. ეს არის პლატფორმა, რომელიც დაახლოებს ერთმანეთთან ადამიანებს, კერძო სექტორს და ხელოვანებს და უდაოდ ის პასუხობს იმ პრინციპებს და პრიორიტეტებს, რომელიც დღეს სამინისტროს წინაშე არის და ბუნებრივია ჩვენ არამხოლოდ წელს, არამედ შემდგომ წლებში ტრადიციულად ხელშეუწყობთ როგორც ამ პლატფორმის განვითარებას, ისე ეთნოფესტის ჩატარებას და ვიმედოვნებთ, რომ უკვე 2021 წელს ჩვენ ერთად ვიზეიმებთ შემოდგომაზე პანდემიის, ასე ვთქვათ, აი ამ ვირუსის დამარცხებას და შევძლებთ ფიზიკურად უკვე ფესტივალის ჩატარებას და მანამდე კი ბოლოში მინდა აღვნიშნო, რომ იახად თუ აქამდე არსებობდა წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, რომ კულტურა და ხელოვნება ეს არის სულიერი საზრდო და ეს არის ესთეტიკასთან დაკავშირებული სულიერი საზრდო, ჩვენ უკვე ვამტკიცებთ იმას, რომ კულტურა არის ბევრად უფრო მეტ. კულტურას დღეს შეუძლია ქვეყნის ეკონომიკური და სოციალური განვითარების, მდგრადი განვითარების თვალსაზრისით ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი წილი შეიტანოს და შესაბამისად შემოქმედებითი და კულტურული ინდუსტრიები ეს არის ყველგან მთელს მსოფლიოში მზარდი ინდუსტრია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად უწყობს ხელს ქვეყნებისა და მათი ეკონომიკების განვითარებას. ამიტომ მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ხელოვნების საერთაშორისო ცენტრს აი ამ შესანიშნავი ინიციატივისთვის, ყველა ჩვენს კოლეგას, ყველა ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციას, თბილისის საკრებულოს, თბილისის მუნიციპალიტეტს, ყველა საერთაშორისო დონორ ორგანიზაციას, რომელიც მონაწილეობს აი ამ პროექტის ხელშეწყობაში, განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ამ პროექტის მხარდაჭერისათვის და უპირველეს ყოვლისა გისურვებთ ყველას და მათ შორის ოსტატებსაც საინტერესო ღონისძიება და ბევრი წარმატება და რაც თავარია ჯანმრთელობა. ძალიან დიდი მადლობა. Didi Madloba Batan Levan, as Mr. Haratishvili mentioned, he's thanking dearly all the organizers, all the donors and all the participants of this wonderful event, and he mentioned that this is very important and it's a priority really for our country, for the Ministry of Education and Sports and Culture and Science of Georgia to have such an event, to have such a platform for all the artists, all the craftsmen who are really creating Georgian traditional arts and are creating really a treasure. And since this year's edition of the ETHNOFEST will be online, it means that it will be forever. So everyone from around the world will always be able to see the beautiful works of the artists who you will shortly yourself see. Ახლა მინდა სიტყვა გადავცე ქალაქ თბილისის მერის მოადგილეს. Now I'd like to welcome to our summit Vice Mayor of Tbilisi City Hall, Mr. Andrea Vasilaia. მოგესალმებით თბილისის მუნიციპალიტეტის სახელით. ძალიან მიხარია, რომ ყველა იმ სირთულის მიუხედავად ორგანიზატორებმა მოახერხეს და ეთნოფესტი მესამედ ტარდება. მართალია, როგორც სხვა ღონისძიებას ორგანიზატორებს მოუწიათ ფორმატის შეცვლა და წელს ვირტუალურ სივრცეში გაიმართება ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება. ძალიან მიხარია, რომ ტრადიციული რეწვა არ კარგავს თავის მნიშვნელობას და მე ვფიქრობ, რომ ეს პანდემია არის ძალიან კარგი დრო, როცა ამ ტრადიციულ ინდუსტრიას უნდა მაქსიმალურად დავეხმაროთ იმაში, რომ აითვისოს ახალი ტექნოლოგიები, ახალი შესაძლებლობები და ეს გაზდის ტრადიციული რეწვის მედეგობას და მდგრადობას და სამომავლოდ უფრო უკეთ შეხვდება მსგავს კრიზისებს. თბილისის მუნიციპალიტეტი რა თქმა უნდა განაგრძობს ამ ფესტივალის მხარდაჭერას და ზოგადად ტრადიციული რეწვის მხარდაჭერას და მომავალშიც სიამოვნებით ვითანამშრომლებ მსგავს პროექტებთან. დიდი მადლობა.
Didi madloba, Baton Andreas. As Mr. Basilaya mentioned, he's very happy and honored to be a part of this summit, and he and the City Hall of Tbilisi will always support this wonderful initiative. And as he mentioned, this is the time to support all the wonderful artists during the pandemic, and we're very happy to serve as the supporters of these wonderful artists from around the country. And now I would like to welcome Regional Director of Swiss Corporation Office for the South Caucasus, სამხრეთ კავკასიის შვეიცარიის თანამშრომლობის ოფისის რეგიონული დირექტორი, Miss Daniel Muley ვიდეო მიმართვით. Gamarjobat, I am glad to be with you today to welcome you on behalf of the Swiss Cooperation Office for the South Caucasus and its Arts and Culture program to the launching event of the ETHNOFEST online platform. When we first met with Maca in January this year to discuss about the concept of the fest, the world was a different one. We were still speaking about the venue for the exhibition, but the pandemic struck and it soon became clear that it would no longer be possible to move ahead as planned, and that a new format was necessary to showcase the long and rich tradition of Georgian craftsmaking. With the platform, we achieved this goal, and we are proud that through this project, we will contribute to improve the technical and entrepreneurial skills of artisans and craftsmakers so that they can upgrade their production, increase their international partnerships and market linkages. And in spring 2021, the Georgian Crafts e-shop will be introduced and activated on this platform, where the work of 30 craftsmakers will be uploaded. I would like to congratulate the team of the Georgian Arts and Culture Center for their hard work and flexibility in developing the platform. I wish all the participants a lot of success. Thank you. დიდი მადლობა ქალბატონ მიულის ვიდეო მიმართვისთვის, როგორც მან აღნიშნა, ულოცავს ყველა ორგანიზატორს, ყველა მონაწილეს წლევანდელი სამიტის ჩატარებას. მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ფორმატი შეცვლილია, ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტი, რომ ჩვენ შევძლოთ დავეხმაროთ არაჩვეულებრივ არტისტებს და მწარმოებლებს იმისათვის, რომ თავიანთი ქმნილებები წარუდგინონ მთელ მსოფლიოს და წარადგინონ ჩვენი საქართველოს ძალიან დიდი მდიდარი ტრადიციები ახლა უკვე ონლაინ სივრცეში. თქვენ შეგიძლიათ სწორედ რომ 30-ზე მეტი არტისტის არაჩვეულებრივი ნივთები იხილოთ ჩვენს ონლაინ სივრცეში. ახლა კი შემდგომი სტუმარი გვიერთდება. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ წლევანდელი ეთნოფესტის საპატიო სტუმრებს შორის არიან ევროპის კულტურული მემკვიდრეობის სფეროში ყველაზე დიდი გაერთიანების ევროპა ნოსტრას წარმომადგენლები. It is a great honor for us to present representatives of the largest cultural union in European cultural heritage field, Europa Nostra. Mashase, Europa Nostra's generaluri mdivani, Secretary General of Europa Nostra, Kalbatoni Snezhka Kaidblig-Mikhailovich. Greetings and welcome. Warm greetings to Tbilisi. Do you see me? Do you hear me? Yes, we hear you very well. And we're so happy to have you again here, though only online. Dear Datuna, dear Georgian colleagues and friends, it's wonderful to establish in this way the bridge between The Hague, where the location of the headquarters of Europa Nostra, where I am speaking from, with Tbilisi. And I have just looked, it is 3,854 kilometers of physical distance between us, but I know that in our heart and in our minds, we are extremely close. And in fact, I just want to share with you this publication that we have just published, and it has a very evocative title,
togetherness. And I think the value of togetherness, that's something that in these very difficult times that we have been all living and we continue to live, is the value that we need to cherish and strengthen. And this is exactly what we are doing today by establishing this link, and by Europa Nostra congratulating the Georgia Arts and Culture Center, our very, very active member organization and country representation of Europa Nostra in Georgia, to congratulate on this fantastic initiative. The ETHNOFEST, the third edition, online edition, after two successful physical editions done in support and with support of the European Union. So it is an extraordinary initiative to promote design, crafts, intangible heritage, not only of Georgia, but of the whole wider region of the South Caucasus, and to sort of stimulate the possibility for people who are having these extraordinary talents to also have business and economic opportunities. So every applause from the whole of Europe, from Europa Nostra, for this initiative. So Datuna, perhaps you want to first translate this, and then I'll say a few more messages. Well, if I remember correctly, I'll try to translate. Kalbatoni ambobs რომ მისთვის რამდენიმე ათასიანი კილომეტრის დაშორება არაფერს ნიშნავს. თავარია ის ერთობა, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია რომ კვლავაც ძალიან ახლოს ვიგრძნოთ თავი. მან გვაჩვენა არაჩვეულებრივი ახალი გამოცემა წიგნისა, სწორედ აი ამ სათაურით ერთად ყოფნა, ერთობა, togetherness. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია რომ ვიყოთ ერთად და ერთად ვაკეთოთ არაჩვეულებრივი საქმე. ის ულოცავს ხელოვნების საერთაშორისო ცენტრს მესამე წარმატებულ სამიტს და აღნიშნავს ასევე იმას, რომ თავარი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია ევროპა ნოსტრასი, ეს არაჩვეულებრივი ორგანიზაცია საქართველოსდან. ის უსურვებს წარმატებას თითოეულ მონაწილეს და რა თქმა უნდა თითოეულ ორგანიზატორს. So dear Datuna, 2 years ago I had a great joy to come to Georgia for the very first time in my life, but I hope to come very soon again to visit you. And on that occasion, I have also visited the office where you are speaking now, and I have brought back this wonderful piece of the many sort of designs and crafts that you are promoting today. I wanted to bring back to The Hague so many more things, so that I'll definitely come back and bring more and give to all my friends these fantastic and beautiful crafts that you are promoting. But not only that, when I visited, and it was during the European Year of Cultural Heritage, I've met so many extraordinary people in Georgia. Of course, Levan as well. We have enjoyed also the other intangible heritage of Georgia, food and wine, and all these extraordinary things that Georgia has brought to Europe. And Europe is grateful for Georgia for all that. And not only that, we have met so many heritage professionals that are so dedicated to promoting and using heritage as a bridge and sort of dialogue in the wider region of the South Caucasus and the whole of Europe. And up to the President of the Republic, we were very grateful that we were received by your President of the Republic, and she very much supported the promotion of cultural heritage as a very important way that Georgia can say that Europe is very much anchored and living in a very vivid way in Georgia. And we also, 1 year later, had the pleasure of greeting you all, including your President, in the last physical meeting that we organized, and it was in Paris, in the Théâtre du Châtelet in Paris, where we celebrated with your President that the Georgian project of the restoration of the fortress of Muzo got the Public Choice Award for 2019, showing how much Europe and public in Europe is appreciating the enormous efforts that you are doing to promote both your intangible and tangible heritage.
როგორც კალბატონი კაიდლიკ მიხაილოვიჩი აღნიშნავს, ის სწორედ რომ არც თუ ისე დიდი ხნის წინ იმყოფებოდა საქართველოში, სწორედ აქ ამ ოფისში, სადაც ის პირველად, რა თქმა უნდა, შეხვდა პირადად ქართულ კულტურას, ქართულ ტრადიციებს, სწორედ გვაჩვენა ის არაჩვეულებრივი ხელნაკეთი ნივთი, რომელიც მან წაიღო ჰააგაში და ის ძალიან მალე იმედოვნებს, რომ კვლავაც დაბრუნდება საქართველოში, კვლავაც გააცნობს ქართულ კულტურას მსოფლიოს და ევროპას. ის აღნიშნავს, რომ სწორედ საქართველოდან არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ხიდი, რომელიც ამცირებს კიდევ უფრო მანძილს ევროპასა და საქართველოს შორის. ის ასევე მადლობას უხდის თითოეულ წინა წლების ორგანიზატორებს ამ თუ იმ შეხვედრის პრეზიდენტს, მინისტრებს, ყველა იმ დონორს, ვისთანაც მას ჰქონდა შეხება და ვისთანაც აკეთებდნენ ისინი საერთო ძალიან მნიშვნელოვან საქმეს. And one last message is the times we are living now, the unprecedented crisis, but also an unprecedented opportunity. It is the times that the Europe and the world has to rethink the way we live and to reinvent sort of more sustainable ways of life. And part of that more sustainable way of life and more better sort of balance and harmony between culture and nature, and also between our traditions, our local roots, our local identity, our local communities, and the wider world. And in sense, what you are doing with this initiative and what the Georgian Arts and Crafts Center, under the leadership of our dear friend Maka Dvalishvili, you have been a pioneering, a visionary, in fact, offering already a part of the solution. Instead, we will have to create new jobs, and not all jobs will be digital. And in fact, creating new jobs by revitalizing crafts, and in your region they are extremely rich crafts. It is one of the way forwards to live more in balance with our culture, more in balance with our local communities, and more in balance with nature. And that will be also a very important way towards more sustainability and more green way of living that we all have to embark upon in the next years. So once again, congratulations, and see you very soon again in Tbilisi. We also so very much hope that we will see you very, very soon here in Tbilisi, and we cannot wait to welcome you back. Thank you so much for being with us. This was wonderful. Miss Snezhka Kaidlik-Mikhailovich, Europa Nostras generaluri divani, როგორც მან აღნიშნა ბოლო გზავნილში, ახლა როდესაც მთელ მსოფლიოს მასშტაბით არის ერთი და იგივე პრობლემა, ეს არის პრინციპში ყველაზე დიდი კრიზისი, მაგრამ ასევე ერთ-ერთი ყველაზე დიდი შესაძლებლობა იმისათვის, რომ მოვერგოთ ახალ რეალობას და სწორედ რომ ჩვენი სამიტი მას მოყავს მაგალითად როგორც არაჩვეულებრივი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება მოერგო ახალ რეალობას, შექმნა ახალი პლატფორმა, დაეხმარო არაჩვეულებრივ არტისტებს და გაუგზავნო გზავნილი მთელს მსოფლიოს და ძალიან მიხარია და მეამაყება ამ სიტყვების მოსმენა. ახლა კი მინდა ევროპა ნოსტრას ვიცე-პრეზიდენტი ჩავრთოთ, ასევე პირდაპირ ეთერში Vice President of Europa Nostra, Mr. Pete Jaspert is joining us. Greetings from Georgia. Thank you. Can you hear me? Yes, we can hear you. Yes. However, I'm sorry, I must tell you that your voice is a little bit echoing, so we need to ask you to turn off all the other live streams that you might have on right now. Yeah. Is it better now? This is better, yes. So, my dear friends. Oh, it is still an echo. There is still a little bit of an echo, yes. Difficult to speak after our Secretary General, who can word so well what Europa Nostra is doing and how happy we are with our work together with the Georgian Cultural Center. No, this is very difficult. I think it's very difficult. I hear the echo.
Mr. Jasper, I think you have another device possibly on, or you have a video on that you're listening to yourself, so that's why we're hearing double the voice. I'm taking it off everything. So, is it no better? This is a little bit better now. Yes, please. So let's start again. Yes. Okay. So, dear friends, it's for me a real pleasure that I get the opportunity to talk to you from a distance that's a little bit shorter than Sneska's distance. I'm talking from Brussels. I must say that this is for us in Europa Nostra a unique opportunity to tell all the audience how important the work that is done for cultural heritage in Georgia is for Europe. First of all, I just want to tell you a private story, because that explains why within Europa Nostra I'm considered as, let's say, the little friend of Georgia. Because I had the opportunity 40 years ago to come to Georgia. I was invited in Belgium to organize a huge fortnight of Georgian art. And I brought over your famous dancers, your singers, and I had to go to shops in Tbilisi to order lots of ceramics and old pieces of art that were brought over to Belgium and that were sold. It was completely sold out. And from that moment on, I am already, let's say, in love with Georgia. And therefore, I'm so happy that I'm part of the game also today. That's first part. როგორც ბატონი ჯასპერტი ამბობს, ის ცოტათი უფრო ახლოს იმყოფება ჩვენთან ვიდრე ქალბატონი კაიდლიგ მიხაილოვიჩი ჰააგიდან, ის ახლა ბრუსელშია, ბელგიაში. წლების წინ, როდესაც ის პირველად ესტუმრა საქართველოს და როდესაც პირველად შეიყვარა ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხელოვნება, ჩვენი მუსიკა თუ ცეკვა, მან ასევე ძალიან დიდი რაოდენობით შეიძინა კერამიკული ნამუშევრები, რომლებიც უმალვე გაქრა მისი ხელიდან და ის დღემდე ძალიან უწყობს ხელს მისი ორგანიზაციით თუ პირადი წყაროთი ყველანაირ ქართულ ქმნილებას ხელნაკეთ ნივთებზე განსაკუთრებით მას აქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება და ძალიან უხარია რომ ევროპა ნოსტრა წელსაც კვლავაც არის კავშირში ამ არაჩვეულებრივი სამიტის და ულოცავს ხელოვნების საერთაშორისო ცენტრს წლევანდელ გამოშვებას. So, and just one little detail from that time, I even met in life. Oh, is it a problem? Yes, you are on. Yes, you are on. We can hear you. I met in life your famous national artist Lado Gudjashvili. Even behind me, you can see a painting. Yes. I got as a present from him personally. So I'm really proud that I have this here at home. And then, let's say, in the same line, we have been working together with, for instance, the Art Palace. The Art Palace, the Art of Palace of Georgia has got a mention for restoration, but was also in charge of this famous Textile from Georgia initiative, and that we gave an award. This was such a pleasure being on the spot and to talk to them to see how these people have been doing this research on textile, just opening Georgian textile to the rest of Europe. And in this textile world, we had that other initiative about heritage. So that GAC has been, that the Georgian Arts Center has been implementing, and that got awarded also. I must say that what the Georgian Arts and Culture Center is doing as a go-between between the artists, between the sculptures, between the designers and the population and the business world and the government is a fantastic way of working. This is exemplary for Europe, and therefore we have been also not only awarding them, but as Sneska said, they are our representatives
in Georgia. ის ამბობს, რომ წლების წინ, როდესაც საქართველოში იმყოფებოდა, მას ჰქონდა ბედნიერება პირადად შეხვედროდა ქართულ არაჩვეულებრივ არტისტ ლადო გუდიაშვილს და თქვენ ხედავთ კიდევაც კადრში, პირადად ლადო გუდიაშვილის მიერ ნაჩუქარი მისივე ნამუშევარი უდევს მას ფონად. ასევე ის ახტოვანებული იყო იმ საქმიანობით, რომელიც აწარმოა და აწარმოებს დღემდე ხელოვნების სასახლე, ქართული ტექსტილის პოპულარიზაციასა და განვითარებისთვის და განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს და აღნიშნავს საერთაშორისო ხელოვნების ცენტრის საქმიანობას და როგორც მიხაილოვიჩი ამბობს, რომ ეთანხმება მას, რომ საქართველოს საერთაშორისო ხელოვნების ცენტრი არის ევროპა ნოსტრას ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. So, and to conclude, I want to congratulate some persons personally. And let's say when Georgia for the moment is really a gateway for Europe or to Europe, and when Europe feels at home in Georgia, some persons are very special in this. And then first I can congratulate Levan, the minister, with whom I have been working for years already in the Council of Europe. And I was so happy that some weeks ago he was unanimously nominated to be the president of the Cultural Committee of the Council of Europe. So therefore, I think he deserves a real appreciation within Georgia. The second person I want to congratulate is Nicholas Antidze, who is the leader of the National Agency for Cultural Heritage. When we look at the heritage care for the moment in Georgia, he is the man, he and his team is the man behind doing an enormous work, not only on the spot, but also on communication via Facebook. I think Georgia is present in Europe this way. And when we can speak about the David Gareggi monasteries, who are so important for the development of the country, of the economically, but also religious tolerance and cooperation, that's one of the important examples. And now there is a new one on the list of the endangered sites in Europe. This is the Narikala fortress in Tbilisi itself. And then the third person, and I must say I have such a big respect, but it has already been said by Sneska, maybe much better than me, but just I want to tell, I am so in love with Maka and her team. I know in majority a female team, but really that what they are doing is let's say so important. And I can just say thanks to all these persons, thanks to Georgia for the opportunity they give us to work together. And I'll drink a glass of Kaheti wine, that matured in Kveri, real Kveri, and so this is something that I keep for the family over here. All the best to all of you. Thank you so much, Mr. Jasper. როგორც მან ბოლო წინადადებებში გვითხრა, ის პირადად ულოცავს ბატონ ლევანს, ბატონ ნიკოლოზ ანტიძეს და განსაკუთრებით კი მაკას, რომელიც მას განსაკუთრებით უყვარს წლევანდელი წლის გამოშვებას, ასევე ულოცავს ყველა იმ ნაბიჯს, რომელსაც ეს ადამიანები ახორციელებენ საქართველოში თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ, განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც ახლა ყველაფერი ბევრად უფრო გართულებულია, ისინი ახერხებენ, რომ ონლაინ მეშვეობით იქნება ეს თუ ვირტუალურად თუ ტელეფონით, ისინი იყვნენ ხიდი საქართველოსა და ევროპას შორის და ის კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ სწორედ აი ამ გზებით, ასეთი ადამიანების ჩართულობით და ასეთი წამოწყებებით საქართველო ხდება მართლაც რომ ევროპის ნაწილი და რა თქმა უნდა ის ჩვენს სადღეგრძელოს სვამს ქართული ღვინით, კახური ქართული ღვინით, რომელიც მან საგანგებოდ წაიღო ოჯახისთვის საქართველოდან. დიდი მადლობა მას არაჩვეულებრივი ჩართისთვის. ახლა კი დადგა დრო წარმოგიდგინოთ ეთნოფესტი 2020-ის ახალი ვებ პლატფორმა და მასში წარმოდგენილი მონაწილეები.
მაკას ვთხოვთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და ეხლა გადავედით უკვე იმ ეტაპზე, როდესაც მე მინდა საზოგადოებას გავაცნო ის რეალური შედეგი, რაც წარმოადგენთ ჩვენ. მე მინდა აქ კიდევ აღნიშნო ისიც, რომ ჯერ ეს არ არის საბოლოო სახე, ამიტომ ბევრი დეტალი კიდევ არის დასაზუსტებელი, დასამუშავებელი, თურმე არც თუ ისე ადვილად ყოფილა ონლაინ და ელექტრონულ სივრცეში ისეთი დიდი პროდუქციის და ისეთი დიდი ამბიციური პროექტის წარდგენა, როგორც არის ეთნოფესტი. ამიტომ თუ რამეს ჯერ არ არის სრულყოფილად, როდესაც თქვენ დაათვალიერებთ ჩვენს ვებგვერდს, ძალიან გთხოვთ არ გვიწყინოთ და მე უბრალოდ ორი სიტყვით გეტყვით თუ რა არის, რას უნდა ელოდოთ ჩვენს გვერდზე და უშუალოდ აღნიშნავ, რომ ეთნოფესტს აქვს სამი ძირითადი მიმართულება, როგორც თავისთავად ფიზიკურ სივრცეშიც. ერთი არის ეს გაყიდვები, მეორე არის სასწავლო პროგრამები და მესამე კი უშუალოდ ექსპო გამოფენა. უნდა აქვე აღნიშნო, რომ რაც შეეხება გაყიდვებს უშუალოდ ეთნოფესტზე, ჩვენი მაღაზია გაიხსნება მხოლოდ გაზაფხულზე, მაგრამ პირველ რიგში მინდა მოუწოდო, რომ ყველა დაინტერესებულ პირს პირდაპირ დაუკავშირდეს ოსტატებს, რომლებსაც მიმართული აქვთ და ასახული აქვთ თავიანთი საკონტაქტო ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ჩვენც მოგეხმარებით თუ ამისათვის იქნება საჭიროება, მაგრამ ჩვენი პირველი დანიშნულება და პირველი სურვილი იყო ის, რომ მივეხმაროთ ოსტატებს, ამიტომ პირდაპირ დავამყაროთ კავშირი ოსტატებსა და ოსტატებს შორის და აქვე კიდევ უნდა აღნიშნო ძალიან დიდი მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეს არის განათლების კომპონენტი. თან დაკავშირებით ჩვენ რამოდენიმე პროექტი მიმდინარეობს უკვე განათლების ნაწილში. ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც არის შემოქმედებითი ევროპის და ამერიკის განვითარების სააგენტოსი და უშუალოდ ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის მხარდაჭერით, ეს არის ტრადიციული რეწვის ოსტატებისთვის ბიზნესის ტრენინგების ჩატარება, ეს არის სხვადასხვა ონლაინ და სხვა თანამედროვე ტექნოლოგიების ჩვენება და ჩვენ გვინდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ ძალიან ბევრი უშუალოდ ვორქშოპი იქნება ატვირთული აი ამ საიტზე. ამიტომ ჩვენ გირჩევთ, რომ პერიოდულად ესტუმროთ ამ საიტს და ჩვენ კიდევ ერთხელ წარვადგენთ სწორედ აი ამ კომპონენტსაც. დიდი მადლობა მაკა, დარწმუნებულია რომ ძალიან დეტალურად იქნება ყველაფერი ამ ვებსაიტზე უახლოეს მომავალში მოცემული და არაჩვეულებრივი პლატფორმაა ნამდვილად ეს თითოეული არტისტისა და ნებისმიერი დაინტერესებული პირისათვის. ახლა მინდა სიტყვა გადავცე ირლანდიის დიზაინის და რეწვის კომისიის ინოვაციისა და განვითარების კოორდინატორს, Innovation and Development Coordinator Design and Crafts Council Ireland, Miss Shauna Sweeney. First of all, I just want to start off and say congratulations to all of the Georgian makers who are involved in the launch of the ETHNOFEST programme. It is a fantastic resource that I'm sure will help to strengthen and build the capacity of many other makers and their practices, not only in Georgia but also across Europe. And we wish you the very best of luck with the programme. So just a quick overview of the Crafting Europe project. It is supported by Creative Europe and it consists of 9 expert organisations all spread across Europe. The project consists of 3 main elements. The first one is research into the economic impact of the craft sector. The second is called Crafting Business and is a professional practice programme. And the third is iAtelier, which is all about integrating digital technology into the craft practice. If you'd like to find out more about the project and its activities, please visit our website craftingeurope.com.
And finally, just to finish, once again, a huge congratulations to everyone involved in ETHNOFEST 2020, and we look forward to hearing more from you soon. Thank you. დიდი მადლობა გავდენსვინის ვიდეო გზავნილისთვის. კლავ მაკას გადავცემ სიტყვას. და შაუნას დიდი მადლობა მისი მოლოცვისთვის, რა თქმა უნდა, ესეთ მოკლე მესიჯი ძალიან ძნელი იყო მთელი ამ პროექტის შესახებ ინფორმაციის მოწოდება, მაგრამ აქვე მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ორგანიზაცია და უშუალოდ ეთნოფესტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის ზოგადად ტრენინგების ჩატარება და იმ შესაძლებლობების გაზრდა, რომელსაც ჩვენი ახალგაზრდა დიზაინერები იმსახურებენ. ამ თვალსაზრისით ჩვენ ძალიან დაგვეხმარა კლავ ამერიკის საელჩო, ჩვენ ჩავატარეთ არაერთი ტრენინგი, ვორქშოპი და ახალგაზრდა დიზაინერებმა მათ შექმნეს სწორედ ახალი პროდუქცია აი ამ ვორქშოპების და პროექტის ფარგლებში, რომლებიც იყო დაგეგმილი, რომ წარმოგვედგინა ცალკე სტენდად ფიზიკურ სივრცეში, ეთნოფესტში, მაგრამ ამ მდგომარეობის გამო ჩვენ მათ დავუთმეთ ცალკე სივრცე და პირველ რიგში ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ დამწყებებიც გამოერიონ ზოგადად უკვე ესეთ თელ რეწვის განვითარების ბაზარზე. და ახლა კი მინდა სიტყვა გადავწე ამერიკის საელჩოს კულტურის ატაშე, US Embassy Cultural Attaché, Mr. Christopher Anderson. მოგესალმებით. მე ვარ Christopher Andersoni, კულტურის ატაშე ამერიკის საელჩოში. ვსურს მივასალმო ტრადიციული რეწვისა და დიზაინის Tbilisi მესამე საერთაშორისო სამიტის ორგანიზატორობა და მონაწილეებს, განსაკუთრებით ახალგაზრდა დამწყებ დიზაინერებსა და ოსტატებს, რომელმაც მონაწილეობა მიიღეს ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის შექმნილ და ამერიკის საელჩოს მიერ დაფინანსებულ პროგრამაში. ეს პროგრამა დახმარა ახალგაზრდა დიზაინერებს იცავლათ ახალი მეთოდი. ეს სამით უნიკალურ შესაძლებლობას აძლევს ქართველ დიზაინერებსა და ოსტატებს წარმოადგინონ თავიანთი ნამუშევრები და დამხარონ კონტაქტები და მოიცნონ ახალი ბაზრები. მე ვხედავ რამდენად მდიდარი და მრავალფეროვანი საქართველოში ტრადიციული რეწვის სექტორი და ამ მიმართულებით მიწარმოების განვითარებამ ქვეყნის ეკონომიკას შეეძლია საგებელი მოუტანოს. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს პარტნიორი ხელოვნების საერთაშორისო ცენტრს ამ პლატფორმის შექმნისთვის, რომელიც ხელს უწყობს განათლებას, მარკეტინგს, ტრადიციული რეწვის ნამუშევრებისთვის. გისურვებთ წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერისთვის. I want to thank the US Embassy in Georgia for all of their support. And now I think we are ready to meet our wonderful participants. ახლა შეგვიძლია რომ გავიცნოთ ჩვენი მონაწილეები უფრო კარგად. მაკა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. და მრავალჯერ დადგა დრო, რომ უკვე გადავიდეთ ძირითად ნაწილზე და წარმოვადგინოთ ჩვენი ოსტატები. მე მინდა აღვნიშნო, რომ თავად ვებ-გვერდზე და რომელსაც მე ახლა თქვენ გაჩვენებთ, ეს არის უშუალოდ ნაწილი ექსპოში, როდესაც შეხვალთ და სხვადასხვა კატეგორიები არის ნაჩვენები. ეს არის ტექსტილი, კერამიკა, ტექსტილი, მინანქარი, სამკაული, ხის დამუშავება, ტყავის დამუშავება, ლითონის დამუშავება და სხვა. ფაქტიურად აი ამ კატეგორიების გავლით თქვენ შეგეძლებათ რომ შეხვიდეთ უშუალოდ ნამუშევრებში, დაუკავშირდეთ უშუალოდ ოსტატებს, რომლებსაც ეხლაც წარმოგიდგენთ აქ. ახლა შეგვიძლია რომ წარვადგინოთ ვიდეო ჩართვები, თუ არ ვწდები.
გია იაშვილი ვიდეო მიმართვა. გისმენთ ბატონო გია, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. პირველ რიგში დასაკვირველია, მინდა მიულოს ყველა მონაწილე. ბატონო გია, გვესმის, გთხოვთ? პირველ რიგში მინდა მიულოს ყველას. ეთნოფესტის გახსნა აგუჩვეულო ფორმატში დასაკვირველია, იმიტომ რომ ესეთი რეალობაა დღეს, მაგრამ და მიულოცო იმიტომ რომ კულტურის და ხელოვნების საერთაშორისო ცენტრი ფაქტურად პერმანენტულად მუშაობს იმისათვის რომ ქართულ მხატვრებს, შემოქმედებს და ხალხურ ოსტატებს ქონდეთ გაყვავილი გზა თავიანთ საქმიანობაში. ეს მრავალი წლის საქმიანობაა და ეს მრავალი წლის საქმიანობა ფაქტურად ეთნოფესტის მეშვეობით როგორ გითხრათ, დაგვირგვინდა. წინა ორი ფესტივალი იყო ძალიან საინტერესო და ძალიან დიდი ბიძგის მიმცემი შემოქმედებისთვის და საინტერესო ის არის, რომ დღეს ხელოვნების საერთაშორისო ცენტრი კი არ ჩერდება პანდემიის პირობებში, არამედ მგონი კიდევ უფრო გააფართოვა თავისი აქტივობა. მე ახლა უკვე ახალი თაობას ვხედავ იმ ხალხს, რომლებიც მონაწილეობენ, ახალი თაობა შემოემატა. რომელსაც არ ახსოვთ ის რთული პერიოდი, როდესაც ჩვენ ფაქტიურად დარგების გადარჩენაზე ვზრუნავდით და კლუბში იყო უამრავი დარგი, მათ შორის ჩვენიც კერამიკაც. და აი ესე ნელ-ნელა სხვადასხვა ფლანგებიდან ნელ-ნელა იმ აქტივისტებმა, რომლებსაც უყვარდათ ეს საქმიანობა, ნელ-ნელა წამოწიეს ისევ და რაღაცა დონეზე ისევ ჩვენი კერამიკის ხელოვნება ისევ გარკვეულ სიმაღლეზე ამოვიდა და უკვე ახალი თაობა შემოესწრო, რომელიც არიან საინტერესო პროფესიონალები. ამაში ერთ-ერთი ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის რასაკვირველია ხელოვნების საერთაშორისო ცენტრს თავისი აქტივობით, თავის საქმიანობით და თავდადებული საქმიანობით მინდა გითხრათ. მე კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ეს შესანიშნავი საქმიანობის ასეთი ფორმატში, როგორ გითხრათ, მოგვარება და ის რომ ესე შეძლეს, რომ აი ესე უჩვეულო ფორმით ახერხებენ მაინც თავის საქმის გაგრძელებას და დარწმუნებული ვარ, დამთავრდება პანდემია, დამთავრდება ეს რთული დღეებიც და ეს საქმე, რომელიც აი ესე როგორ გითხრათ, მიმართულება არის გაჭირილი, თავის შესაძლებლობებს მაქსიმალურად გამოაჩენს. ეს არის ძალიან დიდი დახმარება ჩვენი შემოქმედებითი და ხალხური ოსტატების საქმიანობისთვის. ძალიან დიდი მადლობა ყველა ორგანიზატორს და ყველა მონაწილეს ამ გამოფენას. დიდი მადლობა ბატონო გია, წარმატებებს გისურვებთ, ჯანმრთელობას და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე უკვე ფიზიკურადაც ყველანი კლავაც გავერთიანდებით და შევხვდებით ერთმანეთს. ახლა კი გავაგრძელოთ კლავაც მონაწილეები, უნდა გავაცნოთ ჩვენს მაყურებლებს კერამიკის წარმომადგენლები. სადაც მზადდება ჩემს მიერ ეთნოფესტის ონლაინ მარკეტზე წარდგენილი მოზაიკის ნამუშევრები, მათ შორის სახალხო სათამაშოების კოლექციაც. ჩემი ეთნოფესტის ურთიერთობა დაიწყო გასულ წელს, როდესაც ამერიკის საელჩომ და ხელოვნების საერთაშორისო ცენტრმა გამოცხადა კონკურსი დამწყები დიზაინერებისთვის, სადაც მივიღე მონაწილეობა და პროექტის განმავლობაში შექმნილი ნამუშევარი ავტომატურად მოხვდა ეთნოფესტის ონლაინ მარკეტზე. პროექტის განმავლობაში ჩვენ ჩაგვიტარდა სალექციო კურსი, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული. გვქონდა ურთიერთობა პროფესიონალ მეწარმეებთან, რომლებიც დაგვეხმარნენ ჩვენი იდეის ესკიზიდან საბოლოო სახელმწიფოში. თეორიული კურსი მოიცავდა ბიზნეს გეგმის წერის წესებს, ასევე ბაზრის შესწავლას და შემდეგში ჩვენი ნამუშევრის რეალიზაციის გზებს. რაც ძალიან დაგვეხმარა დამწყებ დიზაინერებს ჩვენი მიმართულების ჩამოყალიბებაში. რაც შეეხება ეთნოფესტის ონლაინ მარკეტს, ეს არის ძალიან კარგი შანსი, რადგან დღევანდელ ასე ვთქვათ რთულ პირობებში რეალიზაცია გავუწიოთ ჩვენს ნამუშევრებს და ყველას მოგიწევთ, რომ შეიძინოთ ამ პლატფორმის საშუალებით ჩვენი ნამუშევრები, რაც ხელს შეუწყობს ქართული სასულიერო ბიზნესის განვითარებას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ხელოვნების საერთაშორისო ცენტრს ამ შანსისთვის, რაც მოგვეცა ჩვენ დამწყებ დიზაინერებს. გამარჯობა, ჩვენ ვართ კერამიკა და ჩვენი გამოხატვის საშუალება არის კერამიკა. უკვე 20 წელია ვმუშაობთ ერთად სფეროში, ძალიან გვყვართ ჩვენი საქმე და
და მესამე ჯერ ვიღებთ უკვე მონაწილეობას ეთნოფესტში. ძალიან მოხარულები ვართ, წარმატებას ვისურვებთ ყველას. მოგესალმებით, მე ვარ სერამიქსის ავტორი. მოხარული ვარ, რომ მონაწილეობ ეთნოფესტ 2020-ში, რომელიც ელექტრონულ სივრცეში გაიმართება. მსგავსი ტიპის ღონისძიებაში მონაწილეობა არასოდეს მიმიღია და ჩემთვის ძალიან საინტერესო გამოწვევაა. და მადლობა მინდა ვუთხრა ამ პროექტის ორგანიზატორებს, რადგან ჩვენ ოსტატებს მოგვეცა საშუალება, რომ უფრო ფართო საზოგადოებას გავაცნოთ ჩვენი ნამუშევრები, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. ასევე ძალიან სასიხარულო არის ის და საინტერესო, რომ ჩვენ უშუალოდ გვექნება კომუნიკაცია მომხმარებელთან, რაც ჩვენი პროდუქციის რეალიზაციის პროცესს უფრო საინტერესოს გახდის. მესამე წელია მონაწილეობ ეთნოფესტივალში. ძალიან მიხარია, რომ წელს კოვიდიდან გამომდინარე ფესტივალის ორგანიზატორებმა მაინც მოახერხეს ამ ფესტივალის ონლაინ ჩატარება. დიდი მადლობა მოწვევისათვის, გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ტაბლიაშვილი, მხატვარი, კერამიკოსი. ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, ძალიან საინტერესოა ამ ფესტივალში წლევანდელ ფესტივალში მონაწილეობა და შესაბამისად მინდა განსაკუთრებული მადლობა ვთქვა ორგანიზატორების მისამართით. ასევე ყველა მონაწილე მხატვარს და შემოქმედს ვუსურვო განსაკუთრებული წარმატება. თანამედროვე სამყაროში მოგეხსენებათ ბუნებრივია და მით უფრო პანდემიის პირობებში ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული სწორედ ინტერნეტზე. ინტერნეტი არის მთავარი საშუალება საკუთარი შემოქმედების უკეთ გასაცნობად ფართო საზოგადოებისა და აუდიტორიისათვის. შესაბამისად, სწორედ ამ ფესტივალში მონაწილეობა ვფიქრობ წინ გადადგმული ნაბიჯია და ძალიან დიდი წარმატების მომტანი იქნება ყველა მონაწილე შემოქმედისათვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებას გისურვებთ. მოგესალმებით ტერაკერას სახელოსნოდან. ტერაკერა ეს არის კერამიკული სახელოსნო, სადაც მზადდება კერამიკული ნაკეთობები. ჩემთან ერთად ასევე მუშაობს ჩემი მეგობარი ანა. მე და ანამ დაახლოებით 2 წლის წინ გავიკეთეთ ეთნოფესტის შესახებ ჩვენი მეგობრობის მეშვეობით. ძალიან მოგვეწონა ეს გამოფენა და მაშინ გადავწყვეტეთ, რომ ჩვენც უნდა ჩავრთულიყავით ამაში. მადლობას მოვუხდი ეთნოფესტს, რომ ამ პანდემიის ფონზე მოახერხა ონლაინ ეს ყველაფერი და ეხმარება თვითონ არტისტს საკუთარი ხელნაკეთი ნამუშევრების რეალიზებაში. გარდა ამისა, ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი დააკავშირა ერთმანეთთან, გავიცანი ძალიან ბევრი კოლეგა, საინტერესო ადამიანები. სამწუხაროა, რომ პირადად არა, მაგრამ მომავალში აუცილებლად ჩავერთვებით ამაში და გააგიცნობთ ყველას. დიდი მადლობა ვიდეო მიმართვებისთვის არაჩვეულებრივ არტისტებს, ყველა მათგანს უსურვებ წარმატებას. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ტექსტილზე მომუშავე არტისტების მიმართვები, ვუსმინოთ მათ. გამარჯობა, მე ვარ ნინო ყვავილაშვილი, ვარ ტექსტილის მხატვარი, მუშაობ სხვადასხვა ტექნიკაში, ეს არის ბატიკა, შიბორი, ქვილთი. და მესამედღებულობ მონაწილეობას ეთნოფესტის გამოფენაში. ეს იყო ძალიან საინტერესო გამოცდილება ჩემთვის და წელს მიხარია, რომ მოხერხდა ამ გამოფენის ჩატარება ვირტუალურ სივრცეში. დიდი მადლობა ორგანიზატორებს და იმედი მაქვს, რომ სამომავლოდ ისევ ჩვეულ რეჟიმს დაუბრუნდება ეთნოფესტი. ორივე სიტყვა მინდა გითხრათ ასევე ჩემი მაღაზიის შესახებ, რომელიც აქვე მდებარეობს, ეს არის სახელოსნო და სახელოსნოს მიმდებარედ არის მაღაზია. მაღაზია თანამშრომლობს 100-ზე მეტ საქართველოში მაცხოვრებელ გამოყენებით ხელოვნების მხატვართან და ხელოსანთან და ჩვენ ვცდილობთ საქართველოს მასშტაბით, არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოს მასშტაბით მოვიძიოთ და მოვიზიდოთ ის ავტორები, ვინც რაიმე ღირებულს და განსაკუთრებულს ქმნის გამოყენებით ხელოვნების სფეროში. აქამდე ჩვენი მომხმარებელი უკვე მაღაზიაში წელი არსებობს და ჩვენი მომხმარებელი იყო უცხოელი და ახლა დავდექით ფაქტის წინაშე, რომ ფაქტიურად ჩვენ ქართველი მომხმარებელი ძალიან ცოტა რაოდენობით ყავდა და ვცდილობთ მოვიზიდოთ ქართველი მომხმარებლები. ახლა გვაქვს 30%-იანი ფასდაკლება და გაგვიხარდება თუ გახდებით, თუ გვესტუმრებით ონლაინ მაღაზიაში და შეიძენთ ჩვენთან ქართველი ავტორების მიერ შექმნილ ხელნაკეთ ნამუშევრებს. ამით თქვენ ხელს შეუწყობთ მაღაზიას, ხელს შეუწყობთ ავტორებს და
ასევე ქართული პროდუქტის პოპულარიზაციას მოახდენს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. იმედია მოგეწონებათ ჩემი ნამუშევრები, რომელიც განათავსე ამ საიტზე და ყველას მინდა გისურვებ ჯანმრთელობა და საუკეთესო 2021 წელი. მოგესალმებით. მინდა აღთვალება გამოვხატო ეთნოფესტის ორგანიზების იდეასთან დაკავშირებით, რაც ძალიან მახარებს. სამწუხაროდ მიმდინარე მოვლენებმა ჩვენი სფერო უკან დახია. მე ამ ფესტივალს ვხედავ როგორც ყველა შემოქმედისთვის უდიდეს გვერდში დგომას და იმედს, ჩვენს დაბრუნებას საერთაშორისო ასპარეზზე და ზოგადად ქართული კულტურის პოპულარიზაციას. კიდევ ერთხელ კომპლიმენტები ამ იდეისთვის და გემშვიდობებით დიდი მოლოდინებით ახსავსე. დიდი მადლობა. მოგესალმებით თბილისის სინუსენრეს სახელობის ინსტიტუტის სახელოსნოდან. ინსტიტუტი წლები არა საქართველოში კულტურულ და საგანმანათლებლო საქმიანობას ეწევა. წელს პანდემიის გამო ელექტრონულ სივრცეში ვიდეორკოლის ჩვენებით შემოვიფარგლებით და გთავაზობთ თურქული ტრადიციული ხელოვნების, ებრუსა და თეკის მასტერკლასის ვიდეორკოლს, რომელსაც უძღვება თბილისის ეთნოფესტ 2020-ის ქართველი მონაწილე ხელოვანი დარიგო ჩიხაძე. წლები აქტიურად თანამშრომლობთ ხელოვნების საერთაშორისო ცენტრთან და მონაწილეობთ ეთნოფესტის სამიტში, რაც ძალიან კარგი შესაძლებლობაა ხელოვნების განვითარების, პოპულარიზაციისა და ცოდნის ურთიერთგაზიარების საქმეში. ღონისძიების მოწყობისთვის მადლობას ვუხდით ეთნოფესტის მთელ შემოქმედებით ჯგუფს, წარმატებებს უსურვებთ ორგანიზატორებსა და ყველა მონაწილეს. გამარჯობათ, მე გახლავართ მაია ბაქრაძე, დიზაინერი. მინდა დაგპატიჟოთ ეთნოდიზაინის სამიტზე, ეთნოფესტზე, რომელიც ონლაინ რეჟიმით ტარდება. აქ თქვენ შეხვდებით 100-ზე მეტი ხელოვანის ნამუშევრებს, დაათვალიერეთ და შეიძინეთ. გელოდებით. მე ვარ რუსნა ბუხნიკაშვილი, თექაზე მომუშავე, ოსტატი. ვიმყოფები ჩემს სახელოსნოში. მონაწილეობდი 2016-18 წლების გამოფენა გაყიდვებში. ეთნოფესტი 2016-18 იყო საუკეთესოდ დაგეგმილი გამოფენა გაყიდვის ღონისძიება, რომელმაც დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, როგორც გაყიდვების, ასევე სასიამოვნო და საინტერესო ატმოსფეროს შექმნაში. ონლაინ გაყიდვა გამოფენა ეთნოფესტი 2020 მჯერა, რომ მოგცემს ახალ ხედვას ონლაინ გამოფენების ღონისძიებების ჩატარებაში. და მადლობას ვუხდი ამ ღონისძიების ორგანიზატორებს. მე ვარ ნათელა კვატაია, თექაზე მომუშავე ოსტატი. და მონაწილეობდი კი არა და ვესწრებოდი 2016-2018 წლების ეთნოფესტივალს და ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, რადგან აი ესეთი გამოფენა გაყიდვები ხელს უწყობენ პროფესიულ განვითარებას და შენი ნამუშევრების პრომოუშენს. ეხლა მონაწილეობ 2020-ის ონლაინ ფესტივალში და დიდ მადლობას ვუხდი ამ ფესტივალის ორგანიზატორებს. გამარჯობა, ვარ ეკატერინე კახაბრიშვილი, პროფესიით გრაფიკოსი. ვწავლობ ბედნიერს და ფანტაზიას. მინდა განვიხილოთ ჩემი ნამუშევრები, შედარებით ახლდა. თუმცა სალკე დამოუკიდებლად არ მაქვს სახელოსნო და მიწევს სახლიდან მუშაობა. გავხდი თბილისის საერთაშორისო სამიტის ეთნოფესტი 2020-ის მონაწილე, რომელიც ძალიან გამახარა. ვარ შემართებით, ჯერა რომ ყველაფერი კარგად იქნება, შედეგიანად, პერსპექტიულად. დარწმუნებული ვარ, რომ თითო მონაწილე იქნება ეთნოფესტი 2020-ის აღმოჩენა. მინდა გადავარჩინო ჩემი საყვარელი ხელსაქმე, რომელიც მივიწყების გზაზეა. დიდი მადლობა ქალბატონებს და ახლა წარმოგიდგენთ მინანკარს, არაჩვეულებრივ არტისტებს, რომლებიც მუშაობენ უძველესი ტექნიკით. მოგესალმებით ყველას, ეთნოფესტის ორგანიზატორებს და თითოეულ მონაწილეს. ამ ძნელბედობის ჟამს სესიამოვნოა, რომ მაინც მოხერხდა ეთნოფესტის ჩატარება. მადლობას ვუხდი ორგანიზატორებს, რომ მომეცა საშუალება კიდევ ერთხელ მიმეღო ამ გამოფენაში მონაწილეობა.
საზრული იქნება, რომ დაათვალიერონ ჩვენი ნამუშევრები და ასევე შეიძინონ, რაც ამძნელობების ჟამს თითოეული ჩვენგანის დიდი მხარდაჭერა იქნება. მადლობა ყველას. მოგესალმებით. გეტყვით, რომ ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის მიერ ჩატარებულ ყველა ღონისძიებაში მაქვს მონაწილეობა მიღებული და ვენდობი ამ გუნდს. გამოყოფდი ყველაზე ძალიან ეთნოფესტს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა ჩვენ ხელოვანისათვის. ამ რთული ვითარებიდან გამომდინარე, ჩავთვალე საჭიროდ, რომ ყოფილიყავი ამ გუნდის გვერდზე და მიმეღო მონაწილეობა ონლაინ ეთნოფესტში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ ჩაიშალა თვითონ ეთნოფესტის ფორმატი და გადავედით ვირტუალურ სივრცეში და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და სხვა გამოწვევები იქნება ხელოვანებისთვის. ეს ყველაფერი არის უსასყიდლო და ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ რთულ ვითარებაში თვითონ ეს გუნდი დაგვიდგა გვერდზე და მოგვცა სხვა შესაძლებლობები. მოლოდინი მაქვს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ხელოვანებისთვის ეს ეთნოფესტი და ბევრ სასიამოვნო სიახლისთვის იქნება გზახსნილი. მოგესალმებით ეთნოფესტის ორგანიზატორებს, ჩვენ სტუმრებს და ჩემ კოლეგებს. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ეთნოფესტის ჯგუფს, რომელმაც ამ რთულ დროს მოახერხა და გვერდში დაუდგა ხელოვან ადამიანებს. რას ველი? ველი რომ ქართულ ხელოვნებას გაიცნობენ საზღვრებს გარეთ, ველი რომ მოხდება ქართული ხელოვნების პოპულარიზაცია, რაც რა თქმა უნდა შეუწყობს ხელს შემოქმედებით ადამიანებს, რომ თავიანთი ნაკეთობის რეალიზაცია მოახდინონ. ეს პროექტი გვაძლევს საშუალებას, რომ სახლიდან გაუსვლელად, რაც დღევანდელ დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, მივიღოთ მონაწილეობა გამოფენა გაყიდვაში, რისთვისაც კიდევ ერთხელ უხდი ეთნოფესტს დიდ მადლობას და ყველას გისურვებთ წარმატებას. მოგესალმებით, ერთ-ერთი ასათიანი და წარმოვადგენ სოციალურ-საწარმო ისტორიას, რომელიც მესამე წელია მონაწილეა ეთნოფესტის. გამოფენაზე მონაწილეობამ ძალიან გაგვიზარდა ცნობადობა, როგორც ქართულ, ისე უცხოელ მოხმარებელთან და ჩაგვიტარდა არაერთი ტრენინგი, როგორ მართოთ ჩვენი ბიზნესი. დიდი მადლობა ორგანიზატორებს, რომ წელს მიუხედავად COVID-19-ისა მაინც ახერხებენ და ონლაინ რეჟიმში ტარდება ეს გამოფენა. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა არაჩვეულებრივ არტისტებს, ყველა მათგანს უსურვებთ წარმატებას და მიხარია, რომ მათი არაჩვეულებრივი ნამუშევრების ნახვა მეც და თქვენს შეგვეძლება ამ ახალ პლატფორმაზე და შეგვიძლია, რომ მათ დაუდგეთ გვერდში და მართლაც რომ უნიკალური ქმნილების მფლობელები გავხდეთ. ჩვენი ღონისძიების დასასრულს მინდა წარმოგიდგინოთ გალერეა არტ-ტენტის დირექტორი ქალბატონი მაია ბიჭიკაშვილი, როგორც ვიცი, მას არაჩვეულებრივი საჩუქარი აქვს ჩვენთვის. მოგესალმებით ეთნოფესტის ძვირფასო ორგანიზატორებო და მონაწილეებო, მე ვარ მაია ბიჭიკაშვილი, გალერეა არტ-ტენტის დამფუძნებელი. გალერეა არტ-ტენტი მდებარეობს თბილისი მოლში. ჩვენ ერთი წელია უკვე ამ სივრცეში ვართ. და გვაქვს შესაძლებლობა სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს უმასპინძლოთ ჩვენ სივრცეში. ამჯერადაც გვინდა შემოგთავაზოთ ეთნოფესტის მონაწილეებს წინა საახალწლო ბაზრობაში მონაწილეობის მიღება. მე ახლა გაჩვენებ ჩვენ სივრცეს, რომელიც ამ ეტაპზე ახლა ექსპოზიცია იცვლება და ცოტა არაულია, თუმცა მე მგონი აღქმა შეიძლება ესე ვიზუალურად. აქ არის წარმოდგენილი ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის, სხვადასხვა ჟანრის ნამუშევრები. ისევ და ისევ სივრცეს გაუსმევ ხას, რომ აქ შესაძლებელი იქნება მონაწილეები განლაგდნენ მათი პროდუქცია, უფრო სწორად ყველა ჯანმოს მოთხოვნების დაცვით, რაც არის დღეს და 24-დან 31 დეკემბრამდე მივცეთ მომხმარებელს იყიდოს თქვენი პროდუქცია გალერეა არტ-ტენტში. ამისათვის საჭიროა 22 დეკემბრამდე დაგვიკავშირდეთ და მე ახლა გამოვაცხადებ emails, ელფოსტის მისამართს art@art-tent.g და ტელეფონი 593
913 918. დიდი მადლობა მაიას არაჩვეულებრივი შემოთავაზებისთვის. მაკად ვალიჩულს გადავცემ კვლავ სიტყვას. მე მინდა უბრალოდ განმარტო ის შესაძლებლობა, რაც ქალბატონმა მაიამ შემოთავაზა ჩვენი ოსტატებს. ჩვენ როგორც ვიცით 24-ში და იმედი გვაქვს, რომ ნამდვილად ესე იქნება, გაიხსნება თბილისი მოლი და შესაძლებელი იქნება ნამუშევრების წარდგენა და იქ ყოველთვის როგორც თბილისის მოლში ხდება, იქნება ძალიან ბევრი მყიდველი. ამიტომ ქალბატონ მაიას მინდა მადლობა გადავუხადო იმისთვის, რომ ის გვაძლევს შესაძლებლობას ჩვენი ოსტატებს, რომ წარადგინონ თავიანთი პროდუქცია და ძალიან გთხოვთ და უკავშირდით სულ ყველას მაიას, მაიამ დაგიწერა თავიანთი ტელეფონი და ელექტრონული პოსტა, თუ რამე საჭირო იქნება ჩვენი ჩართულობა იმ თვალსაზრისით, რომ პირადად დაგაკავშიროთ ან თქვათ კიდე რამე გაურკვეველი კითხვები გექნებათ, არ მოგერიდოთ, მოგწერეთ ან დაგვირეკეთ. დიდი მადლობა, მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადავუხადო თითოეულ ორგანიზატორს, თითოეულ მონაწილეს, თითოეულ დონორს, ყველას, ვინც ახლა გვერდებოდა და გვიყურებდა და გვისმენდა. მინდა ყველას ასევე შევახსენო, რომ შეგიძლიათ პირადად დაუკავშირდეთ არაჩვეულებრივ ოსტატებს, შეარჩიოთ და შეიძინოთ მათი ნამუშევრები, აუცილებლად უნდა ეწვიოთ ახალ პლატფორმას, ახალ ვებსაიტს, სადაც ყველაფერი იქნება აბსოლუტურად დეტალურად მოწოდებული და ასევე მინდა მადლობა ვუთხრა ყველა იმ ადამიანს, რომელიც განსაკუთრებით დღევანდელი ჩვენი ონლაინ ჩართვისთვის მუშაობდა და განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრა ვიდეო კოვერის ავტორებს ლევან მაჭარაშვილს, იულე დავიდენკოს და მუსიკის ავტორს ოთო ბერძენიშვილს, რომელმაც საჩუქრად გადასცა ეს მუსიკა ხელოვნების საერთაშორისო ცენტრს და აქვე მინდა არაჩვეულებრივ ცენტრს მე პირადად და თქვენთან ერთად მივულოცო 25 წლის იუბილე. ეს 25 წელი არის მართლაც რომ წარმატების და ნამდვილი ქართული საქმის კეთების საუკეთესო მაგალითი. გილოცავთ არაჩვეულებრივ თარიღს და გილოცავთ მესამე ონლაინ სამიტის ახალი გამოწვევების მიუხედავად წარმატებით ჩატარებას და კვლავ მაკად ვალიშვილს გადავცემ საბოლოო სიტყვას. დიდი მადლობა, რომ ეს დრო ჩვენთან ერთად გაატარეთ. მაკა, გთხოვთ. ყოველთვის, როდესაც სრულდებოდა ეთნოფესტი ფიზიკურ სივრცეში და ექსპო ჯორჯიაში, ძალიან გული გვწყდებოდა, რომ ყველა ოსტატი და ყველა მონაწილე ერთმანეთს ვემშვიდობებოდით. მართალი გითხრათ, ცოტა მეც მწყდება დღეს გული, რომ ჩამთავრდა ეს ჩვენი ღონისძიება და მე განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ყველა ის დამსახურება, რომლებიც როგორც უკვე აღინიშნა დასაწყისში, მაგრამ მე მინდა ჩამოვთვალო ის ადამიანები, რომლებიც ბოლოში ყოველთვის ავდიოდით ხოლმე სცენაზე და ერთად წარვადგენდით ჩვენს ეთნოფესტს. ეს ადამიანები და ეს ჩვენი კოლეგები არიან ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის უშუალო მონაწილეები, რომლებიც მინდა გითხრათ, დღე და ღამე ქონდათ გაერთიანებული იმისათვის, რომ ეს ვებგვერდი წარმოეჩინათ. მე მინდა ჩამოვთვალო, ჩვენ სხვა დროს ერთად ავდიოდით ყველანი სცენაზე, მაგრამ ეხლა ამის საშუალება არ აგვაქვს, რათა უნდა დავიცვათ მისი ჯანმოს ყველა რეგულაციები, ჩვენ ერთად სამწუხაროდ ვერ გამოვჩნდებით ეკრანში, მე ერთთან ვუფრთხილდებით, მაგრამ მადლობა მინდა სახელობითად გადავუხადო ყველას. უშუალოდ ნათია ტრაპაიძეს, თეა გოცირიძეს, მაკუნა გოცაძეს, ლიკა იმერლიშვილს, ლია სუხიტაშვილს, თამუნა კიკნაძეს, ნათია სხვიტარიძეს, გიორგი სირბილაძეს, თეა გურგენიძეს, მაიკო მახარაძეს და ლუკა მახარაძეს. აქვე მე განსაკუთრებით ქეთი ასათიანს. აქვე მინდა განსაკუთრებით აღნიშნო ის თუ როგორ ყოველთვის მხარში გვიდგას ჩვენ ვანო ჭელიძე და მისი ჯგუფი, რომლებმაც ესე გაგვიმართეს ჩვენი დღევანდელი ჩართვა. აქ სახელებს არ ჩამოვარდვებ, იმიტომ რომ ჩამილი და ჩაპო ყოფილან. ცოტა ისეთი და რაც მთავარი არის დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, ჩვენი ეთნოფესტი გაგვიხალისა, გაგვილამაზა, სულ სხვა დონეზე აიყვანა ჩვენმა მეგობარმა და ჩვენმა ახლობელმა დათუნა ალადაშვილმა.
მე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით თქვენ სულ ყველას და ვისურვებ რომ გავაგრძელოთ ესეთი ურთიერთობები მრავალ წელს კიდევ. დიდი მადლობა მაკა, დიდი მადლობა არაჩვეულებრივი შემოქმედებით გუნდს, რომელიც მუშაობდა თქვენთვის ამ 1 საათის და რამდენიმე წუთის განმავლობაში. იმედია რომ ცოტა ხნით მაინც მოგწყვიტეთ იმ რეალობას, რომელშიც ახლა მთელი მსოფლიო იმყოფება და აუცილებლად უნდა ეწვიოთ ჩვენს ვებსაიტს, რა თქმა უნდა, თვალიადევნოთ სიახლეებს და მაქსიმალურად შევეცადოთ რომ დაუდგეთ მხარში არაჩვეულებრივ არტისტებს, რომლებიც დღეს წარმოგიდგინეთ. აუცილებლად შევხვდებით უახლოეს მომავალში, იმედია უკვე ცოცხლად დიდ საკონცერტო დარბაზში, სადაც პირადად შეგვეძლება რომ ვნახოთ და ვიხილოთ ის არაჩვეულებრივი კოლექციები, რომელიც შემოგთავაზეს და შემოგთავაზებენ მომავალში არაჩვეულებრივი არტისტები. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს, გისურვებთ ჯანმრთელობას და უახლოეს მომავალში შევხვდებით. და წინასწარ გილოცავთ დამდეგ შობა ახალწელს.